ოო, შეიძლება გადაირიო იმდენი ხალხია და კიდე მოდიან. სერიოზულად? კი, ძალიან ბევრი. აუ, ამას ამის ცვლა რო ვიცოდე, ის გენიოზი ვიქნები. ამ ხალხის გაჩერება შეიძლება უნდა დეიკავონ შენობები. აი, ხა ნინო მოვა, ჯერ არ მოსულა, ნონა რაღაც გაქრა, არ ვიცი და რე, მოვლენა, ტრიბუნას ამონტაჟებენ რა. არ იქნება პრობლემა. ბიჭო, ხალხმა იმატა, აღარც ბოლო უჩანს და აღარც დასაწყისი. ვიცი, ხედავ და. კარგათა. შენ და რამაზი იყავით თუ კონტაქტზე? რამაზის თავის მეგობრების ის კონდეს მობილიზაცია გაკეთებული. გასაგებია. კალჩე, ხვალ ზეგ. აა, კამბი არ გაგძლდება. გაგძლდება. აი. ეგენი კი აგერდგან არ მყარაც, მაგრამ უმოქმედობაა სერიოზული. იყოს უმოქმედება, იყოს უმოქმედება, შენ მე გადაგებიეთ, როდის დავიწყო. კარგი. ო და ისე მომისმინე ფიჩუტი. არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ ჩვენი ბიჭები არ გეიშალონ, როგორც კი მაგენი გაშლიენ თუ არა მაგას. და თავა რეზიდენცია თუ რაღაცა ეგრევე მადლ ძლიერებია. ჩვენი ბიჭები იყონ მუშთა ყველა ჩვენები. ხო, ყველა თქვენი ბიჭების თქვენების მობილიზება გააკეთეთ. ია. და იყავით სადმე ერთ ადგილას, ან თქვენთან სახში, ან ვინმესთან სახში და მე დაგირეკავთ. კი ბატონო, კი. კარგი, ყველ სტრაფად გააკეთეთ, რაც შეიძლება. რა შევი თქვენ? ჩვენ ველოდები თქვენ ზარს. ჩვენ ძათავართ და მიტინგი მიდის? მიტინგი მიდის, ხო? რაღა ეს რა მიტინგია რა, ნუ არია ხალხი, მაგრამ მიდის კი. რომიშინე ერთი წუთი. ჰო. დეიდა ბიცოლას ისა თქმარი სადაა? ველე დეიდა ბიცოლას თქმარი არ ვიცი სადღაც ქალაქში ეგდება. ეხლა მაგ და ნახო, დამალაპარა. და რა ვქნა? უნდა დამალაპარაკოთ ხო? ბადრისთანა ვართ მოსულები. ტიგნირო გამოგატანე გახსოვს? კი, მახსოვს. იცი, თუ მოატანინე შენ არ გახიდე. იმ ტიგნეს პირდაპირ გეთუ იმერ წინა და დედა რაც უნდა გითხრა, რაც უნდა ვთქვა საერთოდ. კარგი. თემურ ნიკოვარ, მე ვიკანახე აბა. მესამე ფურცელი. გასაგებია. პირველი მეორე. პირველი? ხო. პირველი მეორე. კარგი. მე რე? პირველ მოწე. გასაგებია. მე რე? მეორე პირველი. ერთ დამთავრდა. კარგი. აი ეს პირადობა გაშიფრე. ხო. გასაგებია. ნებისმიერ ადგილას, რომელიც მისთვის არის მოსახერხებელი. ხო. გადავწე მაგას? ა ეს შეიძლება წაიკითხე შეიძლება. მე შეათახმე იმასთან ნებისმიერი ადგილს, რომელიც მისახერხი მოსახერხებელია. გასაგებია. დაშიფრული ინფორმაციის გადასაცემად თემურ ხაჭიშვილმა გადმომცა მე ეს ციგნი. ანალოგიური ციგნი დაიტოვა მან თავისთვის. ამ ინფორმაციის გადაცემა ხდებოდა შემდეგნაირად. მაგალითად გადასაცემია სახელი ნიკა. ვიღებთ, ანუ წერტ 5, ანუ გვერდი 5. ერთი წერტილი 19. ანუ პირველი სტრიქონი მე-19 ასო, რომელიც არის ენი. შემდეგში ორი წერტილი 6. ეს არის მეორე სტრიქონი მე-6 ასო, რომელიც არის ი. და ასე შემდეგ. ის შემდეგაც გამოდის სიტყვა ნიკა. შავა როგორ ახარ ნიკა ვარ? ბანამიშო, სწავლობ როგორ ახარ? კარგად ვარ, მისმინე შავა. ლაპარაკი უნდა ჩვენთან ნაცნობებს რა. ჩვენ ნაცნობებს. შენ შეგიძლია დაურეკო? ისა. ჩვენ ძმას? ჩვენსას? სასაბაზო. ალო? ხო, ჩვენსას, ჩვენსას. ხო, ნომერი? ნომერი არის, წი დაიწე 15 გიგარნახე. ხა. +7 9 6.
7-1-8 თემურ ხაჩიშვილის და ბადრი ბიცაძის შეთანხმებით ჩვენ ქონდა მითითება, რომ უნდა შეუერთებოდით აქციებს, ნინო ბურჯანაძის დაწყებულ აქციებს და მოგვეხდინა პროვოკაცია, აგვეო შენობები და დაგვეწვა. რის შემდეგაც საქმეში ერთვებოდა თემურ ხაჩიშვილი თავისი შეიარაღებული რაზმით, ბადრი ბიცაძის და თემურ ხაჩიშვილის შეთანხმებით უნდა ჩასულიყვნენ იგოეთში შეფიცულები და შეერთებოდნენ გადმოსულ ხაჩიშვილის შეიარაღებულ რას და უნდა წამოსულიყვნენ თბილისში შეიარაღებული ამბოხისთვის. მიტინგების მსვლელობის პერიოდში სახალხო კრებას და კერძოდ ბადრი ბიწაძის დაჯგუფებას უნდა მოეხდინა სერიოზული ძალისმიერი პროვოკაცია, რაც გამოიხატებოდა ტელევიზიაში შეჭრით. გამოეწვია ქაოსი. ამის შემდეგ ეროვნული სარწმუნოებრივი მოძრაობა უნდა შეერთებოდა ბადრი ბიწაძის მიერ დაწყებულ აქციას, ფაქტობრივად უნდა გაეძლიერებია უფრო მასშტაბურად, ქალაქის მასშტაბით, რაც გამოიწვევდა ქალაქში დიდ ქაოსს. ამის შემდეგ პროცესში უნდა ჩართულიყო თემურ ხაჩიშვილის ორგანიზებული შეიარაღებული დაჯგუფება, რომელიც შემოვიდოდა ქალაქ თბილისში, შეუერთდებოდა აქციას. აქციების დროს დაგეგმილი იყო ბადრი ბიწაძის და თემურ ხაჩიშვილის მიერ, რომ უნდა მომხდარიყო ტელევიზიაში შეჭრა. ეს უნდა მოეხდინათ ბადრი ბიწაძის დაქვემდებარებაში მყოფ ადამიანებს და ეროვნული სარწმუნოებრივი მოძრაობის რაღაც ჯგუფს. დაგეგმილი იყო ასევე სხვადასხვა პროვოკაციები, კოქტეილების და სხვადასხვა ძალისმიერი პროვოკაციები, მანქანების დაწვა იქნებოდა თუ რაღაც მსგავსი რამეები. ამ პროცესებს თავიდან ბოლომდე ხელმძღვანელობდა ხაჩიშვილი და ბიწაძე. ნიკა გოგუაძე ხშირად აკითხავდა სახლში ბადრი ბიწაძეს და მათ მიერ იხილებოდა ის საკითხები, თუ როგორ მოხდარიყო აქციების გამართვის პერიოდში სიტუაციის ექსკალაცია. 26 მაისს იმყოფებოდით ყინწვიში მთელი ეროვნულ სარწმუნოებრივი მოძრაობა, სადაც მოხდა ჩვენი აყვანა სპეცრაზმის მიერ.